Grammy's 4-გზის მფლობელმა. ამერიკელმა ჯაზ გიტარისტმა ბათუმის ხელოვნების ცენტრში ფესტივალ ბათუმი კოლინგის დასკვნით კონცერტზე დაუკრა. ცნობილი მუსიკოსის თითოეული კომპოზიციის შემდეგ ემოციებს მხარე ტაშით გამოხატა. სტენლი ჯორდანია, შეუდარებელია და რავი, ეგეთი მეორეა არ არსებობს სოფლიოში. რა ჩემი აზრით ეს არის 21 საუკუნის მოვლენა რა. ესეც ცნობილი გიტარისტები ან თუნდაც ბენდები რო ჩამოვიდეს ან მაგარ იქნება, თან ბათუმისთვის უფრო კარგი იქნება, ხალხი მოისმენს, კონცერტები იქნება, რა საინტერესო იქნება ძალიან. მე გაუგნებული. კონცერტი რამდენიმე საათის განმავლობაში არაერთი იმპროვიზაციისა და ცნობილი მელოდიების აკომპანიმენტით მიმდინარეობდა. სტენლი ჯორდანმა ხელოვნების ცენტრში ჩატარებული კონცერტით ევროპული ტურნე დაასრულა. ტელევიზიების წინაშე კი მოკლე კომენტარით შემოიფარგლა. ქართველი მსმენელი განსაკუთრებული ემოციით გამოირჩევა. მოხარული ვარ საქართველოში ყოფნით. ფესტივალი ბათუმი კოლინგ საქართველოში წელს პირველად გაიმართა და ბათუმელ მსმენელს 3 საღამო აჩუქა. ფესტივალი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად რუსეთის მხარის მხარდაჭერით განხორციელდა. ორგანიზატორები სამომავლოდ ფესტივალისთვის მასშტაბური ხასიათის მიცემას და მეტი ქართველი მომღერლის ჩართვას აპირებენ. ძალიან სასიამოვნო საღამო იყო ყველა მუსიკის მოყვარულებისთვის. მსგავსი კონცერტები ძალიან ხშირად არ ტარდება ბათუმში და ვფიქრობ, რომ ყველა დამწრემი სიამოვნა. რაც შეეხება თავად ფესტივალს, ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო პროგრამა იყო. მართალია ეს პირველი ნაბიჯი იყო ამ ფესტივალის ფარგლებში წარმოდგენილი იყო ასევე რამდენიმე ქართული ახალგაზრდა ჯგუფი, ძალიან საინტერესო ბენდები. რუსეთში მსგავსი ფესტივალი უკვე 16 წელია ხორციელდება. ვფიქრობ, ბათუმა წელს ფესტივალს ღირსეულად უმასპინძლა. ქართველი მსმენელი განსაკუთრებული ემოციით გამოირჩევა. სამომავლოდ ვფიქრობ ფესტივალისთვის მასშტაბური სახის მიცემას. ფესტივალში მოწვეული მუსიკოსების გარდა ქართველი მომღერლებიც მონაწილეობდნენ. ქართული მხარის წევრებს World of Guitar-ის წარმომადგენლებმა გიტარის ფესტივალის ჯილდო გადასცეს.